გასულმოქმედებზე დასრულდა მსოფლიოში ყველაზე პრესტიჟული ბოდიბილდინგის ტურნირი Mr. Olympia, სადაც ყველაზე ლამაზი სხეულის მქონე ათლეტები გამოვლინდნენ, როგორც მამაკაცთა, ისე ქალთა რიგებში. გამარჯვებულების გამოვლენის გარდა გაირკვა, რომ ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო ფიტნეს სპორტსმენი კრის ბამსტედი თავის ტიტულოვან კარიერას ასრულებს ტურნირზე და ასევე ბამსტედზე სასაუბროდ BMG-ს ჟურნალისტი ირაკლი მოდებაძე შემოერთდა საქმენდილას სტუდიას და მისგან მოვისმენთ პირველ რიგში Mr. Olympia-ზე უფრო მეტს და როგორი არის ამ Olympia-ზე საუკეთესო შერჩევის კრიტერიუმი. გამარჯობა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Mr. Olympia არის საერთაშორისო დონის ბოდიბილდინგის ტურნირი, რომელსაც ფიტნესის პროფესიონალთა ლიგა და ბოდიბილდინგის საერთაშორისო ფედერაცია ატარებს. მისი დამაარსებლები არიან ძმები ჯო და ბენ ვაიდერები, რომლებმაც პოსტმსოფლიო ომის პერიოდში გადაწყვიტეს წაეხალისებინათ მოვარჯიშე ადამიანები და მათი კუნთების დატოლებით შეერჩიათ საუკეთესო, რომელსაც ელემენტარულ თანხას გადაუხდიდნენ, რაც მინიმუმ მათ სპორტულ კვებას უზრუნველყოფდა. ბოდიბილდერების ერთმანეთთან შედარება არ ახალი ამბავი იყო და ეს პრაქტიკა ჯერ კიდევ ძველი ზაბერძნეთიდან და ჩინეთიდან მოდის, როცა ადამიანები მძიმე ქვებს წევდნენ და ამით ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ. საბოლოოდ ამ აქტივობამ ჯერ ევროპაში, ხოლო კიდევ უფრო გვიან, 19 საუკუნის მიწურულისკენ, ჩრდილო ამერიკაშიც ჩააღწია. ზოგადად, მამაკაცთა შორის პირველი კუნთების დადარების კონკურსი 1903 წელს ქალაქ ნიუ-იორკში ჩატარდა და გამარჯვებული ჰარვარდის უნივერსიტეტის სტუდენტი ალბერტ ტრელოარი გახდა, რომელსაც მაშინვე გაუვარდა სახელი, როგორც ყველაზე განვითარებული სხეულის მქონე ადამიანი. წლების მანძილზე ღონისძიებაში მონაწილე მამაკაცები ჰოლივუდის ფილმებშიც იღებდნენ მონაწილეობას, იგივე 1957 წლის გამარჯვებული სტივ რივზი ჰერკულესის როლში ათამაშეს. მეორე მსოფლიო ომის შემდგომ, რადგანაც ფეხბურთის სტადიონების დანგრევის გამო დროებით შეჩერებული იყო, პოპულარობა დროებით სწორედ ბოდიბილდინგმა მიისაკუთრა, ვინაიდან უკვე არსებობდა Mr. America და Mr. სამყაროს კონკურსები ძმებმა ვაიდერებმა გადაწყვიტეს ეს ორი ჩემპიონატი გაერთიანებინათ და ასე ჩამოაყალიბეს აბსოლუტური საერთაშორისო ღონისძიება Mr. Olympia. 1958 წელს უკვე შემოდის პერფორმანსის გამაძლიერებელი წამალი დიანა ბოლი, რომელსაც ბოდიბილდერები ტესტავენ, რათა არა ბუნებრივი გზით გაიზარდონ კუნთები და ამასთანავე უფრო ინტენსიური გახადონ სავარჯიშო რეჟიმი. დიანა ბოლი იმდენად ხელმისაწვდომი გახდა, რომ მას არა მხოლოდ Mr. Olympia-ს მონაწილეები, არამედ ამერიკული ფეხბურთის მოთამაშეებიც კი იყენებდნენ. პირველი Mr. Olympia 1965 წელს ბრუკლინში ჩატარდა და თავდაპირველად ფულადი პრიზის სანაცვლოდ ჯილდო იყო ოქროს გვირგვინი. მოგვიანებით ჯო ვაიდერმა ამერიკაში ავსტრიელი სტრონგმენი არნოლდ შვარცნეგერი ჩამოიყვანა, რომელმაც სპორტის ესახეობა სრულიად ახალ საფეხურზე გადაიყვანა. მან 7-ჯერ მიიღო ტურნირში მონაწილეობა და 6-ჯერ გაიმარჯვა, ხოლო ფილმ Pumping Irons იმხელა პოპულარიზაცია გაუწია ზოგადად ბოდიბილდინგს, რომ მისი მასშტაბები მთელ მსოფლიოზე გავრცელდა. არნოლდი კი Mr. Olympia-დან წამოსული პირველი გლობალური მასშტაბის სუპერვარსკვლავი გახდა, რომელსაც ფაქტობრივად ყველა სახის მძაფრ სიუჟეტიან ფილმებში იღებდნენ. საერთაშორისო ბოდიბილდინგის ფედერაცია ტურნირის მონაწილეებს სხვადასხვა საკვალიფიკაციო ეტაპიდან მაღალი ადგილების დაკავების მიხედვით არჩევს, რასაც ოლიმპიას საკვალიფიკაციო სეზონი ეწოდება. ეს პერიოდი ერთი წელი გრძელდება, უშუალოდ ჩემპიონატამდე რამდენიმე თვით ადრე სრულდება და 2019 წლის წესებს თუ გადავხედავთ, ათლეტი შემდგომი კრიტერიუმებიდან ერთ-ერთს მაინც უნდა აკმაყოფილებდეს. წინა Mr. Olympia-ზე საკუთარი დივიზიის საპრიზო ადგილი უნდა ჰქონდეს დაკავებული, მოპოვებული უნდა ჰქონდეს რომელიმე საკვალიფიკაციო ტურნირი ან მეორედან მეხუთე ადგილამდე გასულებს შორის ტოპ 3-ში მაინც უნდა შედიოდეს. ჯამურად დაგროვებული ქულების მიხედვით ცხადია. 1980 წელს ზუსტად იგივე პრინციპით შემოდის ქალთა შორის Mrs. Olympia-ც, ხოლო 2018 წელს ეტლით მოსარგებლეებს შორის ტურნირის დაამატეს. ქალთა შორის კატეგორიები უამრავია, თუმცა მამაკაცებს შორის სამ ძირითადს გამოყოფენ ხოლმე. მამაკაცების ფიზიკას, რომელშიც აუცილებელი პირობაა კუნთები იყოს პატარა, ესთეტიკური, სიმეტრიული, ვიწრო წელით და ფეხების კუნთებს დიდი დატვირთვა არ ენიჭება, რის გამოც მონაწილეებს გრძელი შორტები აცვიათ ხოლმე. შემდეგი არის მამაკაცების კლასიკური ფიზიკა, რომელიც იდეალური ხიდია ღია წონასა და მამაკაცთა ფიზიკა შორის. ამ მიმართულებით სპორტსმენებს ევალებათ ჰქონდეთ დიდი და პროპორციული კუნთები, დიდი ფეხები, მნიშვნელობა ენიჭება სპეციალურ პოზებსა და სცენაზე თავდაჯერებულ ვიზუალს. რაც შეეხება ღია წონას, აქ უკვე აქცენტი გაკეთებულია კუნთების მაქსიმალური მასის აკრეფაზე, სისრულესა და სიმშრალეზე, რვა განსხვავებული პოზის შერჩევასა და სცენაზე საკუთარი პერსონის წინ წამოწევაზე. თავდაპირველად ბოდიბილდერები გამარჯვებისთვის $1000 გამოიმუშავებდნენ, ხოლო შვარცნეგერის გამოჩენამ სტანდარტები აწია, თანხები გასამაგდა და დღეს იმდენად მივედით უკვე აბსოლუტური ღია წონის ჩემპიონი $600,000 გამოიმუშავეს. მამაკაცთა ფიზიკაში ანაზღაურება 30-ჯერ ნაკლებია და ჯილდო $50,000 ადგენს. ქალებს შორის სიტუაცია კი კიდევ უფრო მძიმედაა, რადგან პირველ სამ ადგილოსანზე $95,000 ნაწილდება, მაშინ როცა 1995 წელს $115,000 ნაწილდებოდა.
Ireklī, modi mašīna visaubrot, ko Clement Clementel Mr. Olympiasa da Chris Pamstense, da rogorc šen aghnišnes aris misi bolo cekva, bodybuilderis aiam natsilshi da dasrolnebis gadaqvatileba ratom miigo man. Წელს რიგით მე-13 მისტერ ოლიმპია ლას-ვეგასში გამართა, სადაც აბსოლუტურ წონაში გამარჯვებული დიდი ბრიტანელი სამსონ დაუდა გახდა, რომელმაც აღნიშნული ტიტული კარიერაში პირველად მოიპოვა და ის არის პირველი ნიგერიული წარმოშობის ბოდიბილდერი, ვინც ასეთ პრესტიჟულ ჯილდოს დაეუფლა. Უნდა ითქვას, რომ ადგილებს შორის საკმაოდ დიდია სხვაობა თანხობრივად, რადგან თუკი დაუდა 600,000 დოლარი მიიღო. მეორე ადგილზე გასულმა სპორტსმენმა 250,000, ხოლო მესამე ბრინჯაოს პრიზიორმა 100,000 დოლარი მიიღო. Tavari šo uki, man kāds tā klasikur fizikāši mums pārēzē, Chris Pamstedma moji pārā, romulmāc 89 līs asakši tavisi rīgīt mēkse džildo mīgo da karjeris da sulebi šesakībāds gan mācā da esari sadamijani, mīns agnišnul divizijon sūdi desi populāro ba moji pāvā da isi tīvē gavlēnā muāktīnē rūgurts gījāc onāzi carsulši švārcnīgērma. Kamārģo bīt mīgēbūli 40,000 dolāris gārdā, mašēmo savā liāks 8 miljon gamum cērijani YouTube dēn, sadā cakūtāri ovol tīvūrīt skovrēbi šesakībā debs videoēbs da ideālūrāt da tīvūrāt uprostorāt maksimum. $60,000 dolārs gamo imušavēs. Isul rāgāc ērti tūstīn gāgtā rāvāl mēmārtūlē bijāni savāčro brend Jim Sharkīs tānam ploberi da auk sākūtāri sportūlī, tānsāc mēlēbīsātū sportūlī, sākūp dānamātēbīs khāzi Sibam Fitness, romlī dānāc cilīvūrī šēmu savāli da aklobīt $5 miljon sāgcēvs. Bodybuilder obā saucāri šomis mokvārē obīs gārda dīt nebīs opasā da mentālūr sīdzlī ērēs mojīt xov, šēsā mamisāt Mr. Olympiālo bā ērtērti, ყველაზერთულად მისაღწევი ამოცანა, რაც კი შეიძლება სპორტსმენმა დაისახოს. Madlobam, Irakne, istorijas tvis romanit sakmendilas mūvēvēt.